საღამშვიდობის აქ ბატონო ეკა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში. მოგესალმებით. მონაწილეობისთვის და ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ საუბრობთ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის შუალედური ანგარიშსა და შეფასების შესახებ. მოდით, სანამ საუბარს დავიწყებთ უშუალოდ ტექნიკური დეტალების შესახებ, ვისაუბროთ ზოგადად ანგარიშის კვლევის შესახებ, რა კვლევა გამოქვეყნდა და რა იყო მთავარი მოტივი ამ კვლევის გამოქვეყნების. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კვლევის მთავარი მიზანი ჩატარების და მონაცემების გასაჯაროების სწორედ ის არის, რომ ჩვენ ვიცით ტექნიკური ინსპექტირება ავტოტრანსპორტის მიმდინარეობს 2016 წლიდან, თუმცა მოდით წლევანდელ წელზე გავამახვილებ ყურადღებას, კიდევ უფრო გამკაცრდა ჯარიმები ამასთან დაკავშირებით იმ ავტომობილებისთვის, რომლებიც არ გადიან ტექ ინსპექტირებას. შესაბამისად ახალი აღრიცხვიანობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, 2018 წლიდან იწყება ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის და მსვლელობაში ჩვენ როდესაც დავინახეთ რეალურად გარკვეული ხარვეზები შეინიშნებოდა და ესეც ბუნებრივი პროცესის ნაწილია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ უკვე 10 წლეულებია ტექნიკური ინსპექტირება არ განხორციელებულა ამ ქვეყანაში, თუ გადავწყვიტეთ რომ ჩვენ უფრო სიღრმისეულად გვეკვლია რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ დევნო წელს უკვე მილიონზე მეტი ავტომობილი ექვემდებარება ამ რეფორმას. დიახ, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ კონკრეტულად ამ ანგარიშზე საუბარი. საინტერესოა ტექნიკური ინსპექტირების ხარისხი რა პარამეტრებზეა დამოკიდებული და რა ძირითადი მიმართულებები გამოვლინდა კვლევის მიხედვით. დიახ, ვიცით რომ ჩვენ რამდენიმე პარამეტრი მოწმდება ავტომობილის, ეს ელემენტარული საბაზისო მონაცემებია, რომელიც ყველა ავტომობილს, ყველა ავტომობილი უნდა აკმაყოფილებდეს. ეს არ არის ის ევრო სტანდარტი, რომელიც რეალურად ევროპის ქვეყნებში არის, მაგრამ საუბარი არის რომ ტექნიკური ინსპექტირება უნდა ემსახურებოდეს პირველ რიგში გზებზე უსაფრთხოებას და ნელ-ნელა შემცირდეს ავტოავარიები, რაც გამოწვეულია ტრანსპორტის გაუმართავობით და ასევე გარემოს თან მეგობრული უნდა იყოს ის ტრანსპორტი, რაც არსებობს. შესაბამისად ეს რეფორმა ამას უნდა ემსახურებოდეს, მაგრამ აქ გამოიკვეთა ის ხარვეზები, რაც გამონაბოლქთან კავშირშია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მოდი თავიდან დავიწყებ, თავად მენეჯმენტი და ადმინისტრირება ამ რეფორმის, რომელიც და ეს რეკომენდაციები ძირითადად უფრო სახელმწიფო სკენ არის მიმართული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეკონომიკის სამინისტრო მართავს რეფორმას და აქ ეს მექანიზმები, მართვის მექანიზმები მერ იგივე მონიტორინგის სისტემა არის დასახვეწი, იმიტომ რომ თავად ტექ ინსპექტირების ცენტრებში აღმოაჩინეს რომ პერსონალი კეთილსინდისიერებაზე და კვალიფიკაციაზე ნამდვილად არის დამოკიდებული ამ რეფორმის თავად კვლევაში წერია რომ იყო თამის შეთავაზებები და ასე შემდეგ. მე ეს ერთი დეტალიც მაინტერესებს ქალბატონო ეკა, კვლევის შედეგის მიხედვით 2018 წლის 23 ოქტომბრის დგომარეობით ჩვენ მაყურებასაც გავაცანით, სანამ თქვენთან დაკავშირებას ვთვლობდით, რომ 38 სერვის ცენტრის მიხედვით დაფიქსირდა 84850 პირველადი ინსპექტირების შემთხვევა. აქედან 32 დახარვეს და ხოლო 32-დან 30% უკან არ გამოცხადდა. აი ამ სიტუაციაში რასთან გვაქვს საქმე? ეს ადამიანები არაზოს უკან არ დაბრუნდებიან, იმიტომ რომ მათი მანქანა ვერაზოს ვერ გაივლის ტექნიკურ ინსპექტირებას, თუ უბრალოდ ქართული პუნქტუალურობის ბრალია ეს ყველაფერი? 30 დღე ქონდათ ვადა, თუ სწორად ვიცით? მე 30 დღე, რომლის ფარგლებშიც შეუძლიათ უფასოდ გაიარონ ინსპექტირება, თუმცა შეუძლიათ შემდეგ თვეშიც გაიარონ, ანუ აქ შეზღუდულები არ არიან, მაგრამ შეზღუდვა იმაში გამოიხატება, რომ თუ პოლიცია გააჩერებს, რა თქმა უნდა დააჯარიმებს. აქეთ გამომდინარე მძღოლის ინტერესი არის, რომ შეიძლება დროულად მივიდეს მეორედ. აი ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ 84500 84900 მძღოლის 30% რეალურად პოტენციური ჰაერის დამაბრიძურებელი, პოტენციური ავტოსაზღაო შემთხვევის ინსპირირებელი და ასე შემდეგ ადამიანი დადის ჩვენს ირგვლივ. ეს არის ყველაზე მოკლე, რაც შეიძლება ვთქვათ და მარტივად. დიახ, და მე აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ჩვენ რეკომენდაციები როგორც სახელმწიფოს მხრიდან ასე ვთქვათ მოვამზადეთ კვლევის ფარგლებში, ასევე რა თქმა უნდა გვინდა ვუთხრათ თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ მძღოლს, რომ ეს რეფორმა ვერ იქნება ეფექტიანი, თუ ჩვენი თითოეული ჩვენგანის ჩართულობა და мотиваცია არ იქნება მაღალი, იმიტომ რომ რეფორმა ჩვენ არ გვჭირდება, ან ტრანსპორტის უსაფრთხოების რაღაც კანონების გატარება არ გვინდა იყოს ფასადური, ეს კეთდება ჩვენი უსაფრთხოებისთვის და ჯანმრთელობისთვის. დიახ, ქალბატონო ეკა, აი აუცილებლად უნდა კითხოთ, თქვენ ახსენეთ
და ჯიჯიმაც თქვა, რომ რეალოდ ამდენი პოტენციური ავტომობილი დაც, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს ბუნებას. აი, გადავიდეთ მეორე მხარეს, მაკონტროლებელ ორგანიზაციაზე გადავიდეთ. ამ შემთხვევაში პატრულს გულისხმობ საპატრულო ეკიპაჟებს, კვლევაშიც გამოიკვეთა ერთ-ერთი დეტალი, ის იყო, რომ საპატრულო ეკიპაჟი უნდა იყოს აღჭურვილი შესაბამისი ტექნოლოგიებით, ხელსაწყოებით, რომელსაც მოხდება თუნდაც გამონაბოლქვის გაზომვა. აი, ამ მიმართულებით რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ჩვენ? დიახ, პატრული არ არის ამ მომენტისთვის მზად, რომ გააკონტროლოს გამონაბოლქვი. თქვენ კვლევაშიც ნახავდით მიმდინარე წლის 9 თვის მონაცემებით მხოლოდ 5 ავტომობილია დაჯარიმებული გამონაბოლქვის სიჭარბის გამო. ამიტომ ეს ციფრი არ არის რაც რეალობაში შესაბამებია, ბუნებრივია და აქ რეფორმა უკვე მომდევნო წელს უნდა იყოს მეტად აქტიურ ფაზაში ადმინისტრების თვალსაზრისით. აქ ორი ტიპის ადმინისტრებაზე ვსაუბრობთ. მსმენელისთვის რომ გასაგები იყოს, ერთი ტექ ინსპექტირების ცენტრებში, რაც მეტად მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ინსპექტორებს შეექმნათ განცდა და თავად ინსპექტირების ცენტრების ხელმძღვანელებს, რომ მუდმივი კონტროლის ქვეშ ისინი არიან და ნებისმიერ დროს შეიძლება მოვიდეს მარეგულირებელი და ისინი შეამოწმოს გაუფრთხილებლად. ეს ერთი საკითხი და მეორე, ძღოლებს უნდა ქონდეთ განცდა იმისა, რომ ქუჩაში კონტროლდება მათი დარღვევები. რატო არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ დიას ქრთამი შეთავაზების ფაქტები თავად ინსპექტორებისთვის, რომლების კეთილსინდისიერებაზე ვართ ჩვენ პრაქტიკულად დამოკიდებული და ეს მინიმუმამდე უნდა შევამციროთ მონიტორინგის ხარჯზე. და იგივე არის ქუჩაში. როდესაც მძღოლები დღეს ასევე არის ასეთი პრეცედენტები, რომ გარკვეული ჩარერებით, მანიპულაციებით ისინი ახერხებენ, რომ თუნდაც გამონაბოლქვის დოზა შეამცირონ, მივიდნენ ინსპექტირების ცენტრში, გაიარონ ინსპექტირება და შემდეგ კვლავ დაშლიდნენ დამაბინძურებლად. როდესაც ისინი მათ ექნებათ გაცდა, რომ ქუჩაში პოლიციანი ვერ აირიდებენ თავიდან დაჯარიმებას ასეთი მანიპულაციებით, თუნდაც ამ შემთხვევაში კი აზრს დაკარგავს და განეიტრალება მათი ასეთი ქმედება. აი, სწორედ ამაში მდგომარეობს შემოწმების და მონიტორინგის მთავარი არსი. დიახ, ახლა უფრო ტექნიკურ დეტალებზე რომ ვისაუბროთ, სერვის ცენტრების რა, ზოგადად რამდენად საკმარისია საქართველოში სერვის ცენტრების აოდენობა? ალბათ ეს ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ცხოვრებს ადარდებს და ალბათ ბევრი ადამიანი იკითხავს და მოისმენს ამ კითხვაზე პასუხს და ასევე საინტერესოა რამდენად მარტივია ჩვენ კიდე ერთხელ სანამ თქვენთან ვცდილობდით დაკავშირებას, ჩვენ არაერთხელ რაღაც პატარა დეტალები გითხარით მაყურებელს, თუ როგორ შეიძლებოდა ინსპექტირებაზე გასვლა, მაგრამ აი უფრო ფართოდ რომ ვითხრათ, რამდენად მარტივია რა დროს საერთმევს მძღოლს რომ გაიაროს და თუ მაგალითად ვერ გაიარა, რამდენი ლარიანი ჯარიმა შეიძლება იყოს მძღოლისთვის გათვალისწინებული ამისთვის? მნიშვნელოვანია, რომ დიახ, ეს ინფორმაცია ქონდეს. წელს ეხა თვითონ კვლევამაც აჩვენა, რომ მიმართვიანობა არის წინასწარი ჩაწერის გარეშე ცენტრებში, მაგრამ თუ უკვე შემდეგი წლიდან შესაძლოა დიდი ტალღა მიაწყდეს ამ ცენტრებს, ამიტომ PTI.g ამ ვებგვერდზე ან ცხელხაზზე 14.84 შეუძლიათ ცოლებმა დარეკონდა წინასწარი ჩაწერა გააკეთონ. ბუნებრივია, შეუძლიათ ისედაც მივიდნენ, მაგრამ შესაძლოა, როდესაც ბევრი მძღოლი მივა უკვე შემდეგი წლიდან, ამან გამოიწვიოს გარკვეული დისკომფორტი. დიახ, ქავატარიკა, მე მაგალითად მყავს ავტომობილი და მე მომივიდა ისე, მე შეტყობინება, რომ ჩემი ავტომობილი ექვემდებარება მაგალითად ტექნიკური ინსპექტირების გან. ეს SMS-ი ყველას დაიგზავნა თუ უბრალოდ კონკრეტულად კონკრეტულმა სერვის ცენტრმა გააკეთა რეკლამირება, თუ ეს სახელმწიფო უზრუნველყო ის კონკრეტულად სახელმწიფო იმ მანქანებს გაიგზავნა, მანქანებს ავტომობილებს გაიგზავნა, მძღოლებს გაიგზავნა, ვისაც კონკრეტულად უწევს. ესაც დავამატებდი ქავტონეკა, აი როგორ ჯიჯი მაგალითი სახით თქოს, აი შეჯამების სახითაც რომ დაასრულო თქვენთან, საინტერესოა ინფორმირების ხარისხი რამდენად მაღალია მოსახლეობაში. ეს ხო ფაქტია, რომ ახალი რეფორმა და ბევრი შეიძლება ვერ შეეგუოს და ამიტომ მე არ ვიცოდი თუ უწევდა ჩემ მანქანას, მაგრამ მე შემახსენა ერთ-ერთმა სერვის ცენტრის წარმომადგენელს. მაღალი ძრავა აქვს როგორც ჩანს, იმიტომ რომ ოქტომბრიდან 3-დან ძრავა და შემდეგ უკვე მაღალძრავიანი ავტომობილები თვის შევიდა ძალაში. ჩვენ ინფორმირებულობის ნამდვილად დეფიციტს განვიცდით, დაგეთანხმებით. ბევრი მძღოლმა არის ის ამის შესახებ.
ელემენტარულად სად მივიდეს, სად ჩაეწეროს და ზუსტად ტექისპექტირების ცენტრები დიახ აგზავნიან ამ მგზავნილებს იმისთვის SMS-ებს რომ მოიზიდონ მძღოლები სახელმწიფოს მხრიდან ასეთი ტიპის ჯერჯერობით ასეთი ტიპის ინფორმაციის გავრცელება არ არის და ჩვენ ამაზე ვესაუბრებით სამინისტროს რომ მნიშვნელოვანი არის არამხოლოდ ცენტრებად აგზავნა რომ სახელმწიფო დონეზე მოხდეს დიახ ანუ აქ მომსახურების სააგენტოს ყველა ავტომობილის ბაზა ვისი ავტომობილი რა ძრავით არის რომელ წლიანია და ასე შემდეგ და ძალიან მარტივა შეუძლია ერთი ალბათ ღილაკის დაჭერით ნებისმიერ ძღოლს მიუვიდეს ინფორმაცია თუ მისი ავტომობილს როდის უწევს ტექნიკური დათვალიერება ისე როგორც მე ერთის მაგაცეს დიახ ისლა ცენტრებში აქ მნიშვნელოვანია ჩვენ ნახოთ ჩვენი ავტომობილის პასპორტი სადაც რეგისტრაციის თარიღი არის დატანილი თუ მაგალითად რომელიმე ზუწევს იანვრის 15 რიცხვია პირობითად რეგისტრირებული ავტომობილი არის 15 რიცხვამდე უწევთ აქ საუბარი არის უკვე ჩვეულებრივი ყველა კატეგორიის ავტომობილზე და არა მაღალძრავიანზე იმიტომ მაღალძრავიანისთვის უკვე 1 ოქტომბრიდან შევიდა ძალაში თუ ჩემს ავტომობილს მაგალითად ოქტომბერში უწევს, შესაბამისად მე მთელი წელი მაქვს იმისთვის, რომ ვთქვათ, ინსპექტირება არ გავიარო ჯერჯერობით. ანუ აი დაახლოებით აი ეს მაინც ასრულებია, რომ ყოველ შემთხვევაში შეომცირდეთ ზიანი როგორც ბუნების მხრივ, ასევე ადამიანის ჯანმრთელობაზე, ერთმანეთის ჯანმრთელობაზე მიზნად. ძალიან დიდი გამორთე ვარი გზავნილია გამართე ან გამორთე, იმიტომ რომ ჯობია დღეს ჩვენ გამართვაში, ავტომობილის გამართვაში გადავიხადოთ ფული ვიდრე რამდენიმე ნამდვილად ჯობია თუ არ გამართავ გამორთო ავტომობილი ჩვენ ძალიან ბევრი ავტომობილი გვახვევია ირგვლივ რომლებიც ერთი დაქოქვით ალბათ დაახლოებით 4-5 ადამიანს აავადებს ძალიან ძიმესენი კაუტონეკა ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო იყავით ჩვენი სტუმარი წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ აი ამ მოვლენებს დავაკვირდებით რა თქმა უნდა ეკალალიაშვილი საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზების თვის გამგეობის თავმჯდომარე იყო ჩვენ ოკეი